ასაღი პატრიოტული გრძნობა, რომელიც ყოველთვის, თითქმის ყოველთვის ახლა ახლდა ჩვენ ახალგაზრდობას, შეინარჩუნა ეს აი მომწიფეო პოლიტიკურ მეზობარო მომზადებაზე საზოგადო ჩვენი ახალგაზრდობის ის მერყეობა და ის არა მყარი და არა შენღანად გამართლებული პლატფორმა არ ქონდა ჩვენ ახალგაზრდობას. იმიტომ რომ ჩვენ ვიბრძვით იმისათვის, რაც არ გვქონია, რაც ნაწილობრივ გვქონდა დავკარგეთ, დაგვართვეს და ჩვენიდან ახალგაზრდობა ჩვენი იბრძოდა იმისათვის და მე ვფიქრობ დღესაც იბრძვს იმისათვის, რომ შეინარჩუნონ ის ფორმა, რომელსაც ჰქვია დამოუკიდებელი ქვეყანა, თავისუფლად მოაზროვნე ქვეყანა. ამისათვის ბრძოლა იყო და ეს ბრძოლა დარჩა ისევე. რამდენადაც იზრდება პოლიტიკური შემეცნისებრი განვითარება ადამიანის, ვითარდება მისი ინტელექტი და ისტორია, იმდენად უფრო მწვავე ხდება ეს ბრძოლა. იმდენად უფრო მიუღებელი ხდება ის ლიბერალიზმი, რომელიც ჩვენს საზოგადოებას და ჩვენს ინტელიგენციას ახასიათებს და თავისუფლება მოითხოვს უდიდეს ერთიანობას. იმიტომ რომ თვით სიტყვა თავისუფლება არ ნიშნავს ანარქიას.